ეს არის ახალი 6-ე ბოლო მონაცემები დაჭრილებზე. ოფიციალური ინფორმაციით სპეცოპერაციის შედეგად დაზარალებულია 5 ადამიანი, მათ შორის ერთი დაჭრილი 36 წლის ზურაბ ზურაბიშვილი ხუდუშაურის სახელობის საავადმყოფო შემკორნალობს. მას ქვედა კიდური აქვს დაზიანებული. დანარჩენი 4 დაჭრილი კი სხვადასხვა კლინიკაშია განაწილებული. ზურაბიშვილი დღეს პრეზიდენტმა მოინახულა ქვეყნის პირველი პირი დაჭრილის მკურნალ ექიმსაც გაესაუბრა. ძალიან მაგარი ბიჭი, ესო ორი მედალი აქვს მიღებული საგნო მამუშობისთვის. აი ესეთ ბიჭებით გავსახარ. კი. უნდა გითხრათ, რომ აი ხლა დივას როცა ზურა ვნახე გორში ვიყავ. ხო, პრეზიდენტო. და ბიჭები იქაც ოთხი არიან, ეს კანდიდატი სამივე ნაოპერაციული პალატაში არიან და ასევე მხნეთ არიან. და მისი გამოყვანა იყო ძალიან რთული ოპერაცია, იმიტომ რომ ყველაზე შორეულ წერტილში გადაისვა. ხეობის მეორე მხარეს იქ აფეთქდა ნარვზე და ეს იყო რამდენიმე საათიანი ოპერაცია ხელით ტარების ცეცხლის ქვეშ. მაგრამ იმ ხალხსაც ვინც საკუთარი ღირსება არ გააჩნია და ამიტომ დარწმუნებულია რომ სხვას არ აქვს ღირსება. და ყველაფერი გონია დადგმული, ჩაწყობილი, ყურით მოთრეული, ყველაფერი გონია რომ ეს არაფერი არ არის, იმიტომ თვითონ კიდევ ერთხელ მომრო არ გააჩნიათ ღირსება და ვერ წარმოუდგენიათ რომ შეიძლება ადამიანს უყვარდეს სამშობლო, შეიძლება ადამიანი სამშობლოსთვის წირავდეს თავს და იყოს ნამდვილი გმირი. მაგრამ საბედნიეროდ საქართველოს უმეტესობა არიან აი ესეთები.